რატომ გაჭიანურდა ანტიმონოპოლიური კანონის მიღება? ეკონომიკის მინისტრის მოადგილე დევესამთა განმარტავს, რომ პარლამენტში კანონპროექტი ჯერჯერობით შესული არ არის. ნათია მიქელაძე მიზეზად კანონპროექტზე მუშაობისას შექმნილ გარკვეულ სირთულეებს ასახელებს, თუმცა კონკრეტულად რა სირთულეებზეა საუბარი, მინისტრის მოადგილე დაკონკრეტებისგან ჯერჯერობით თავს იკავებს. ნათია მიქელაძის განმარტებით, მიმდინარე წლის დასაწყისიდან სამინისტროში ფუნქციონირებს ჯგუფი, რომელსაც ანტიმონოპოლიური საკითხის დეტალური შესწავლა ევალება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ასევე განმარტავს, რომ კანონპროექტის შემუშავებაში ჩართული არიან როგორც დონორი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები. მისი განცხადებით, პარლამენტს ანტიმონოპოლიური კანონი განსახილველად მიმდინარე წლის შემოდგომაზე გადაეგზავნება. პარლამენტში სამცხარო ჯერ არ არის კანონპროექტი შესული, გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ რთული აღმოჩნდა ამ კანონპროექტზე მუშაობა. წლის დასაწყისიდან სამინისტროში შეიქმნა სპეციალური ჯგუფი უშუალოდ მინისტრის ხელმძღვანელობით. ეს კანონპროექტი დღეს სამინისტროში არის, ამან გაიარა ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი გზა. გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტიურად ყველა დაინტერესებული პირი, მათ შორის დონორი ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები, ჩართული იყვნენ ამ კანონპროექტების განხილვაში. We'll be right back.